ღმერთმა დაგლოცოთ ქრისტეს მიერ საყვარელო ძმანო და დანო ჩვენ ვაგრძელებთ საუბრებს ჭეშმარიტი ორიენტირის შესახებ და ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის მნიშვნელოვანია და მთავარი მიზანი ამ ცხოვრებისა არის ღმერთთან კავშირი ხოლო ღმერთთან ეს სულიერი კავშირი მასთან ურთიერთობა შესაძლებელია ლოცვის შედეგად და აი ამ თემებზე საუბრობთ შევიკრიბეთ ჩვენ დღეს. მოგიხსენებათ თანამედროვე სამყარო თავისი ინფორმაციული ასეთი ველით მეტად მძიმე აღმოჩნდა საზოგადოებისთვის. მრავალი ქრისტიანი განსაცდელს ძლივს გაუკლავდება, მათ შორის ჩვენს დეკანოზი ლევანი გახლავთ დაბახმელას ყველა წმინდა ღვთისმშობლის მიძინების ტაძრის წინამძღვარი და მასთან ვისაუბრებთ აი ამ პრობლემების შესახებ, თუ როგორი უნდა იყოს თანამედროვე ქრისტიანის ლოცვა, როგორ უნდა იყოს კერძოდ იესოს ლოცვა, როგორ გავუმკლავდეთ ამ პრობლემებს სწორედ შინაგანი ლოცვის შედეგად, რა არის გარეგნული ცხოვრების წესი, რა არის შინაგანი სულიერი ცხოვრება, აი ამ საკითხებზე ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში ვისაუბრებთ ამ თემებზე, ამალევან გვაკურთხე და დაგლოცოს და გვაკურთხეს. მოდი დავიწყოთ პირველი ალბათ იმით, რომ რა არის აი ჩვენი თანამედროვე ცხოვრების მთავარი პრობლემა, რატო ვერ ვახერხებთ აი ღმერთთან ურთიერთობას, რატო გვიშლის ჩვენ და რა გვიშლის ხელს ამაში. მოგესალმებით, კონსტანტინე, მივესალმები მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია თანამედროვე ცხოვრებაში, სულიერი ცხოვრების საკითხები, ლოცვის საკითხები და როდესაც ჩვენ საუბრობთ პრობლემაზე ღმერთთან ურთიერთობის, ეს პრობლემა რა თქმა უნდა არ წარმოშობილა 21 საუკუნეში, ეს პრობლემა არსებობდა თავად მაცხოვრის დროსაც. როდესაც უფალი სულიერ ცხოვრებაზე საუბრობდა, მის თავარ დამაბრკოლებელ საშუალებად მიიჩნეოდა მრავალი საზრუნავი ამ წუთის სოფლის. და თუ პირველ საუკუნეებში ეს ბრძნობა ადამიანებს ძალიან ამძიმებდათ, მით უმეტეს 21 საუკუნეში ეს პრობლემა გაცილებით გაზრდილია, რომელიც მძიმე ტვირთად აწვება ჩვენ სულს და ხელს უშლის ღმერთთან ურთიერთობაში. რა არის ეს პრობლემა? ადამიანის გონების დაკავება მუდმივად ამ წუთის სოფლით, ამ წუთის სოფლის საზრუნავებით. ისედაც უამრავი პრობლემა აქვს ადამიანს და ამ პრობლემის თავის-თავში გადამუშავება და დაძლევა უჭირს 21 საუკუნეში ამ ყველაფერს დაერთო სოციალური ქსელები, ტელევიზია, ის უამრავი პრობლემები, რომელიც ჩვენს გარშემო არის და ტრიალებს და ადამიანის გონება, რომელიც მუდმივად ინფორმაციის დამუშავებით არის დაკავებული, მას ძალიან უჭირს, რომ ჩაიხედოს საკუთარ სულში, დაინახოს ის პროცესები, სულში რა პროცესები მიმდინარეობს და თავის გულიდან მოძებნოს ღმერთისკენ აღსავალი გზა. ამიტომ აი ამ თანამედროვე ცხოვრებაში ქრისტიანი უნდა ჩაეჭიდოს მამათა მოძღვრებას იესოს ლოცვის შესახებ. საიდან მომდინარეობს მოძღვრება იესოს ლოცვის? მას სათავე თავად უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ დაუდო, როდესაც თქვა, კერძოდ ლუკას ახარების 18 ტავის პირველ მუხლში, ეტყოდა მათ იგავსაცა უფალი, ვითარიგი ჯერ არს მათ და მარადის ლოცვა და რაითარ ეწყინებოდეს ლოცვასაში. ესე იგი, ქრისტიანი მუდმივად, სიტყვა მუდმივად მარადის უნდა დაკავებული იყოს ლოცვით. და კიდევ მოციქულთა შორის გამორჩეული პავლე თესალონიკელებს ესე არიგებს. მარადის გიხაროდენ, მოუკლებელად ილოცევდით, ყოველსა შინა მადლობდით. როდესაც წმინდა მამებმა გაანმარტეს მაცხოვრის და პავლე მოციქულის ეს სიტყვები, გითხრეს, რომ ქრისტიანი ყველგან და ყოველ დროს უნდა აღასრულებდეს ღვთისმსახურებას. როგორ არის შესაძლებელი ყოველთვის ადამიანმა ღვთისმსახურება აღასრულოს? ჩვენ ვიცით, რომ მორწმუნეები ხშირად მხოლოდ და მხოლოდ კვირა დღეს ვახერხებთ ტაძარში საღვთო ლიტურგიაზე დასწრებას და ლიტურგიისგან გვგრძნობთ
სულიერი და ფიზიკური ძალების განახლებას. მაგრამ საკმარისია ტაძრიდან გამოვიდეთ, საკმარისია ტაძრის ზღურბს გადმოვაბიჯოთ და ისევ დაუბრუნდეთ ცხოვრებისეულ შფოთიან რიტმს, რომ კარგავთ აი ამ სულის სიცოცხლის შეგრძნებას. ამიტომ მამები ამბობენ, რომ ღვთისმსახურება უნდა გაგრძელდეს ღვთისმსახურების შემდეგ. უბრალოდ ის ფორმას და რიტმს იცვლის, თორე ღვთისმსახურება არასდროს არ უნდა შეწყდეს. როდესაც სამთო ლიტურგიაზე აინთება ადამიანის სულში სულიწმიდის მადლისმიერი შეგრძნება, ეს შეგრძნება უნდა შეინარჩუნოს ადამიანმა მომავალ კვირამდე, როდესაც სამთო ლიტურგია უნდა აღესრულოს. როგორ უნდა შეინარჩუნოს იესოს ლოცვით. ესე განმარტავდნენ წმინდა მამები, რომ ტაძარი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, ხილულ ტაძარს, რომელშიც ღვთისმსახურება აღესრულება ერთი ფორმის მსახურება, ანუ გარეგნული ფორმის მსახურება. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ღვთისმსახურება აღვასრულოთ ჩვენს სხეულშიც, ჩვენს გულზე. ჩვენ ვიცით, პავლე მოციქული ამბობს, რომ ადამიანის სხეული ეს არის სულიწმიდის ტაძარი, გული შეიძლება ჩაითვალოს მით საკურთხევლად, წმინდათა წმინდად და გონება კი არის მღვდელი, რომელიც მუდმივად უნდა ღვთელმოქმედებდეს აი ამ წმინდა ტრაპეზზე, ადამიანის გულზე. როდესაც ლოცვის რომელიმე ერთ ნაწილს ავიღებთ, მოკლე ლოცვის, რომელიც მოსახერხებელია ნებისმიერ დროს და ადგილას, ესე აკეთებდნენ ძველი წმინდა მამები, ზოგიერთი ფსალმუნიდან იღებდა სიტყვას, მაგალითად ღმერთო შეწევნასა ჩემსა მოხედენ და უფალო შეწევნა ჩემ და ისწრაფე, მუდმივად იმეორებდნენ ამ ლოცვას. ღმერთო მიმხილე ან ღმერთო მას შემიწყალე. ან იყო ასეთი შემთხვევაც, როდესაც ასეთ ლოცვას წარმოთქვამდნენ, სასუება ჩემ და მამა, შესავედრებელად ჩემ და ძე, ფარულ ჩემ და სულიწმიდა. მაგრამ ყველაზე მათ შორის გავრცელებული ლოცვა იყო 7 სიტყვიანი ან 5 სიტყვიანი ლოცვა, უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, შემიწყალე მე ცოდვილი, რომელიც ყველაზე მეტად დაინერგა პრაქტიკაში. ადამიანი თუ დღისა და ღამის განმავლობაში, რამდენადაც ეს მას შეუძლია, ხელებით საქმეს აღასრულებს, მორჩილებას აღასრულებს, ოჯახში, სამსახურში, თუ ტრანსპორტით გადაადგილდება, ფიზიკურად ის აკეთებს საქმეს, მაგრამ გონებით შეუძლია გულისკარგთან იდგეს და მუდმივად აღასრულებდეს ამ ლოცვას, ანუ შინაგან ღვთისმსახურებას, რომელიც შეუნარჩუნებს მას განწყობას სულიერი ცხოვრებისა და არ მოსტაცებს გონებას ამ წუთი სოფლის საზრუნავები და შფოთი და ექნება მთავარი საზრუნავი, როგორ გადაერჩინოს სული. მამა ლევან, ჩვენ ხშირად ვაწყდებით ესეთ პრობლემას, რომ მრავალ ადამიანს, მათ შორის სასულიერო პირებსაც მიაჩნია, რომ იესოს ლოცვა არ შეიძლება ერისკაცებისთვის, ან იესოს ლოცვას სჭირდება რაღაც განსაკუთრებული გარემო, ბერძნული გარემო, მონასტერი და ესეთი განმარტოვებული სივრცე. ან არის ესეთი მოსაზრებაც, რომ იესოს ლოცვა იწვევს ხიბლს. ასე შემდეგ და ბევრი არგუმენტია ჩვენს ერთ-ერთ წიგნში ჭეშმარიტი მშვიდობისათვის აი იესოს ლოცვის შესახებ. იქ გავამახვილეთ ყურადღება, ეხლა ჩვენ უბრალოდ ერთი სიტყვით აღნიშნავთ ამას, რომ იქ მოთავსებული გვაქვს ჩვენ აი ამ წიგნში ყველა ის მოსაზრება არგუმენტი წმინდა მამებისა, რომლებიც აბათილებს იმას, რომ თითქოს იესოს ლოცვა არ შეიძლება ერისკაცებისთვის, თითქოს იესოს ლოცვა შეუძლებელია ერთში ცხოვრები ზოგადად პიროვნებებისთვის. და აი ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია, რაზეც ვსაუბრობთ, მამა ლევან, რომ როგორ მოვახერხოთ ეხლა ჩვენ აი ამ გარეგნულ ცხოვრების წესთან, მუშაობასთან, მაგალითად თუ ტრანსპორტში ვიმყოფებით, დაუშვათ ან მოგზაურობთ, ან მივდივართ, მოვდივართ, თუ რამეს ვაკეთებთ, აი პავლე მოციქულის აი ამ სიტყვების, რომ მარად ჯამ ლოცულობდეთ, როგორ შეიძლება აი ეს მოვახერხოთ ჩვენ, რა გვიშლის ამაში ხელს. თავარი ეს არის ალბათ, ხო? აი ერთში მამები ამბობენ, რომ რეალურად აი ვიცით წმინდა მამები, რომლებიც იყვნენ მეფის კარზე, საკმაოდ ხალხმრავალ ვითარებაში ცხოვრობდნენ, საკმაოდ ბევრი შფოთი და ესეთი ინტრიგების ქვეშ იყვნენ, მაგრამ არტოვებდნენ იესოს ლოცვას, როგორც იყო იგივე გრიგოლ პალამატნიერის კაცობაში, მაქსიმე ამსალებელი, გრიგოლ პალამას მამა კონსტანტინე. კი, და სხვა ბევრი
ზოგი ფურნეში მუშაობდა, წმინდა მამები იყო ოსმა მაგალითად და სხვა და ეს ხალხი ახერხებდა ამას, ხო? ესე იგი რა არის მთავარი პრინციპი? იქნებ გადავიდეთ აი ნელ-ნელა ამ პრაქტიკულ სათქმელზეც, როგორ მოვახერხოთ ეს იცით, უპირველეს ყოვლისა, როდესაც ჩვენ წმინდა წერილიდან მოვიტანეთ მაგალითები, უპირველეს ყოვლისა უნდა ითქვას, რომ მაცხოვარს და პავლე მოციქულს ეს სიტყვები არ გამოუთქვამს უდაბნოში მცხოვრები ქრისტიანებისთვის, ბერმონასნებისთვის. ეს მცნება არის საყოველთაო. და ესე განმარტავს ყველა წმინდა მამა, რომ მოუკლებელი ლოცვა, ვალდებულებაა როგორც ბერმონაზვნისა, ასევე სასულიერო პირისა და ასევე ერისკაცების. ეს ერთმნიშვნელოვნად ყველა წმინდა მამა ამაზე საუბრობს. ძალიან საინტერესო ფაქტს ვაწყდებით წმინდა გრიგოლ პალამას ცხოვრებაში, როდესაც მან ერთ-ერთი ქადაგების დროს მრევლს მიმართა და განუმარტა პავლე მოციქულის სიტყვები, მარადის გიხაროდენ, მოუკლებელად ილოცევდით, ყოველსაშინო მადლობდით. და მრევლს უთხრა, რომ ისინი მუდმივად, მიუხედავად მათი მრავალი საზრუნავისა, უნდა იყვნენ დაკავებული მოუკლებელი ლოცვით. ამ ქადაგებას ისმენდა გრიგოლ პალამას ახლო მეგობარი ბერი იობი, რომელიც აღაშფოთა გრიგოლ პალამას ამ სიტყვებმა და ქადაგების შემდეგ შედგა მათ შორის საუბარი და უთხრა, რომ მეუფე, როგორ შეიძლება ადამიანებმა, რომელიც ერში ცხოვრობენ და ამდენი საზრუნავებით არიან დაკავებული, როგორ შეიძლება მოუკლებელად ილოცვიდნენ. გრიგოლ პალამა განერიდაო მრავლის მეტყველებას და ორიოდე სიტყვით შეაგუნა და აუხსნა, რომ ეს შესაძლებელი იყო ერშიც და რაზეც უარყოფითი დამოკიდებულება შეინარჩუნა ბერმა იობმა. როდესაც ის თავის კელიაში დააბრუნდა და ლოცვა დაიწყო, ღვთის ანგელოზი წარსდგა მის წინაშე და უთხრა, რასაც წმინდა კაცი გრიგოლი ამბობს, ეს ყველაფერი ჭეშმარიტება, ეს ყველაფერი ზეციდან მომდინარეობს ეს მოძღვრება და მას უნდა უსმენდეთ და მას უნდა დაუჭიროთ. იობი ტოვებს თავის კელიას, მიდის გრიგოლ პალამასთან, მუხლებს ჩაუვარდება და შენდობას თხოვს იმ წინააღმდეგობის გამო, რომელიც მან გამოდგა. გრიგოლ პალამას ცხოვრების ეპიზოდიდან გამომდინარე, უკვე მე მგონი სათქმელი აღარ რჩება არავის, რომ რამდენად შესაძლებელი ერისკაცი დაკავდეს თუ არა იესოს ლოცვით ერში. კიდე სხვა უამრავი ძველი თუ თანამედროვე გასულ საუკუნეში თეოფანე დაკოდებული, ეგნატე ბრიანჩანინოვი, მდენელი ბერები, პაისი ველიჩკოვსკი, მანამდე კი ბატონო, ჩვენს თანამედროვე ცხოვრებაში იოსებ ისიხასტი, ეფრემ არიზონელი, იოსებ ვატოპედელი და თუნდაც დღეს მოღვაწე თანამედროვე მამები ათონისთაზე, ყველანი ერთხმად ამბობენ, რომ არ არსებობს განსხვავება სულიერ ცხოვრებაში მონაზონსა და ერისკაცს შორის, უბრალოდ სხვადასხვა რიტმით შეიძლება იცხოვრონ. ესენი ბერმონაზონი მთლიანად მთელი თავის ძალისხმევას მიმართავს ერთი უმთავრესისკენ ლოცვისკენ, ერისკაცი ამ დონეზე ვერ ახერხებს კონცენტრირებას ლოცვაზე, მაგრამ რამდენადაც შესაძლებელია ერში, იმდენად მას იგონება უნდა დაკავებული იყოს ღმერთით, წინააღმდეგ შემთხვევაში წარიტაცებს ამ წუთის სოფლის საზრუნავები და ვერ მოხდება სულიერი ფერისცვალება. და ჩვენ ვიცით, თუ სულიერი ფერისცვალება არ მოხდა, შესაბამისად ადამიანი ვერ დაიმკვიდრებს სათავსასიტყვას. ამიტომ ლოცვა საჭიროა როგორც მონასტერში, უდაბნოში, მონასტერში, ასევე ერშიც აუცილებელი. მამალ ლევან, კიდევ ერთი საკითხი გვაქვს გასარკვევი. ხშირად თანამედროვე ქრისტიანი გაფანტულია. და ვთქვით, ამის მიზეზები ნაწილობრივ ხო, რომ ეს ინფორმაციული ველი ზოგადად სიჭარბე აი ამ ინფორმაციისა იმდენად მოიცვა მთელი ადამიანი თავისი გონები და რაღაც პოლიტიზირებული გახადა თანამედროვე ადამიანი, რომ ადგილი არ დაუტოვა ღმერთს. და ალბათ თავარი ის არის, რომ ჩვენი სათქმელი, რომ დღეს მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ადამიანმა მოახერხოს ყურადღების მოხვეჭა და კონცენტრირება ლოცვის დროს. წმინდა მამები როგორც გვეუბნებიან ჩვენ ამისთვის საჭიროა საკუთარი თავის სიგლახაკის დანახვა. რა არის ეს სიგლახაკე სულისა, რომელიც ესედან საჭიროა? ანუ როცა მამები ამბობენ, რომ აი ადამიანმა უნდა იგრძნოს, რომ თავად არაფერი არ არის ღვთის გარეშე, რომ მას რეალურად ჭირდება ღვთის შეწევნა და პლუს ამას უკიდურესი განცდა იმისა, რომ არის დიდი ცოდვილი და რომ
აი ამ ცოდვების გამო მას ჭირდება უდიდესი სინანული და აი ამ სინანულის ნიადაგზე უნდა აღორძინდეს ის წმინდა ლოცვა, რომელმაც უნდა მოაწესრიგოს მისი შინაგანი სამყარო. მოდი აი აქეთკენ ამაზეც ვისაუბროთ, მამა ლევან, როგორ მოვახერხოთ ეს აი ამ თანამედროვე სამყაროში, რომ ეს სინანული და განცდა ჩვენი ცოდვებისა და ხედვა დაგვეუფლოს, რომ სწორად წარიმართოს ჩვენი ლოცვა. იცით, როგორც ეკლესიის მოძღვრები გვასწავლიან, არსებობს გარეგანი კაცი და შინაგანი კაცი. გარეგანი ეს არის ადამიანი, რასაც გარეგნულად აღასრულებს, რასაც ჩვენ ფიზიკური თვალით ხედავთ. მაგრამ არსებობს შინაგანი კაცი, თავისი ფიქრებით, ზრახვებით, გრძნობებით, სულიერი განწყობებით, შინაგანი მსოფლმხედველობით, შინაგანი დამოკიდებულებით სამყაროს მიმართ და თუ ჩვენ ვიზრუნებთ მხოლოდ გარეგნული კაცის გამოსწორებას და შინაგანი დაგვრჩება გამოუსწორებელი, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენს მიზანს ვერასდროს ვერ მიაღწევს, რასაც ცხონება და განავრთობა ქვია. ამიტომ მამები ამბობენ, რომ როდესაც შეძლებ და მოაგვარებ შენს გარეგნულ ცხოვრებას, ანუ ეკლესიური ცხოვრების რიტმს, ფეხს აუწყობ, თავის დროზე ესწრები წირვას, თავის დროზე ამბობ აღსარებას, იღებ წმინდა ზიარებას, კითხულობ წმინდა წერილს, ამის შემდეგ უნდა გადახვიდე აუცილებლად შინაგანი სამყაროს მოწესრიგებას. როგორ ხდება შინაგანი სამყაროს მოწესრიგება? რა ხდება, რა პროცესები მიმდინარეობს? ჩვენ ვიცით, რომ ადამიანი დაცემული, მასში არსებობს ვნებები. ადამიანის დაცემის შემდეგ ჩვენ მემკვიდრეობით ეს დაცემულობა მივიღეთ. ქრისტე უფალმა კი განკურნა კაცობრივი ბუნება, მაგრამ ჩვენი პიროვნება პირადი ასკეზით, პირადი მოღვაწეობით უნდა განიკურნოს. და სწორედ აი ამას ამბობენ მამები, რომ იესოს ლოცვა არის, იესოს ლოცვის მოღვაწეობა არის უმთავრესი შინაგანი კაცის გამოსწორებისკენ. როგორ? ცოდვა, როგორც ასეთი და ვნება ადამიანში ერთ ბაშად არიბადება. ის გადის გარკვეულ ეტაპებს, სანამ ის ჩვენი სულის მდგომარეობად გადაიქცა. ეს ეტაპები ესეთია. პირველი გონების კარზე ან გულის კარზე აკაკუნებს რომელიმე ცოდვა, რომელიმე ვნება. ეს არის მდგომარეობა, როდესაც უცაბედად ადამიანისგან დამოუკიდებლად რაიმე ცოდვისმიერი აზრი ჩნდება გონებაში. ეს ცოდვისმიერი აზრი თავისთავად უკვე ცოდვას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ უნებურად არის, უნებურად აღმოაცენა ადამიანის გონება. მაგრამ ამ დროს შეუძლია ადამიანს უარყოს ეს აზრი, ან პირიქით მიიღოს და დაეთანხმოს. თუ მიიღებს და დაეთანხმება და ყურადღებას მიაქცევს, მაშინ აქ უკვე იბადება ადამიანის ცოდვა. თუ მასთან საუბარში მოიწონებს მისგან მოწოდებულ აზრს და ნება, ადამიანის ნება დაიწყობს მერყეობას შეასრულოს თუ არა მოწოდებული აზრი და შემდეგ ნებითაც მას დაეთანხმება, ცოდვა იშვა უკვე გონებაში. და რაც გონებაში იბადება, ის აუცილებლად ჩავა გულში. გული გრძნობით დაეთანხმება ცოდვას, ნება სრულად მიდრეკილი იქნება ცოდვისაკენ, ხდება ცოდვის ჩადენის გადაწყვეტილების მიღება და იშვება ადამიანში ცოდვა და შემდეგ უკვე საქმით იბადება. და თუ ეს განმეორდა მრავალგზის ადამიანს ჩვევაში გაუჯდა ეს მდგომარეობა, ამ ყველაფერს ეწოდება უკვე ვნება. და ადამიანი დამონებული ვნებისადმი კარგავს უნარს საკუთარი თავში ატაროს საფრთხო მადლი სული წმინდის. ამიტომ აი აქ თუ ადამიანი მოახერხებს და შეძლებს, რომ პირველივე შემოთავაზებას, პირველივე აზრის გაჩენას არ მიაქცევს მას ყურადღებას, არამედ მთელს თავის ძალისხმევას და ენერგიას წაიღებს იესოს ლოცვისკენ, უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე ცოდვილი და ამ ლოცვით უარს ეტყვის ცოდვას, მაშინ ცოდვა მოკვდება სათავეში და ის ვერ ჩააღწევს ჩვენს გულამდე. ესე ამბობენ წმინდა მამები, ცოდვა დასაწყისში არის ჭიანჭველის მსგავსი და მისი მოკვდინება ძალიან ადვილად არის შესაძლებელი, მაგრამ გაივლის რამ პროცესებს, რაზეც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, ის უკვე ლომის ძლიერებას შეიმოსავს და უკვე ძალიან რთულია მისი დამარცხება. ამიტომაც ერისკაციც უნდა აკონტროლებდეს საკუთარ ფიქრებს, საკუთარ აზრებს. დილით ადგება თუ არა. პირველი გაიგოძებს თუ არა ლოგინში, პირჯვარი უნდა გამოისახოს და ეს მცირე ლოცვა, იესოს ლოცვა ლოგინშივე თქვას, რომ პირველი შთაბეჭდილება მის სუფთა გონებაზე, ახალ გამოგვიძებულ გონებაზე იყოს იესო ქრისტეს სახელი და არა ცოდვისმიერი რაიმე ფიქრი და გრძნობა.
და დილიდვანვე უნდა განეწყოს საბრძოლოდ, რომ არ დაუთმოს თავისი გული დაგონება ეშმაკს. შეასრულოს დილის ლოცვა, შესაძლებელია ლოცვის მერე იესოს ლოცვის კანონიც მოძღვრისგან მიცემული შეასრულოს და დღის განმავლობაში, როგორც ამას ერთ-ერთი ჩვენი თანამედროვე მოღვაწე მამა არქიმანდრიტი რაფაელ კარელინი ამბობს, ჩათვალოს, რომ მთავარი საზრუნავი და მთავარი საკეთებელი, მიუხედავად უამრავი საზრუნავისა, იმ დღეს არის ლოცვა და ღმერთთან კავშირი და არა ის საქმეები, რომელსაც ჩვენ იმ დღის განმავლობაში ვაკეთებ. და თუ ამას მუდმივ შრომად გაიხდის ერისკაცი, დადგება დრო, როდესაც გონება მისი განიკურნება ცოდვის რახვებისგან, გული მისი განიკურნება და ისეც საბოლოოდ მიაღწევს მიზანს, ქრისტიანულ მიზანს, რომელიც არის ღმერთთან შეერთება და ცხოვრება. ამალება, ხო, ახლა ჩვენ განვიხილეთ თუ როგორ ვითარდება ცოდვა ადამიანის სულში და როგორ უნდა ვებრძოლოთ მას იესოს ლოცვით. ახლა თქვათ ისიც, რომ აი როგორ ხდება, რომ წმინდა მამები ამბობენ ასეთ სიტყვებს, რომ იესოს ლოცვის დროს ყურადღება, ესე იგი, უნდა ჩაკეტო ლოცვის სიტყვებში და შემდეგ აი ამ ყურადღებიან ლოცვას შრომის შედეგად ნელ-ნელა ეთანხმება გული და უკვე ამის შემდეგ თქმა უნდა ეს არის თანმიმდევრული პროცესი, ერთბაშად ეს ყველაფერი არ იბადება ადამიანის სულში, მაგრამ მუშაკობის შედეგად ადამიანს შეუძლია ნამდვილად ეს გულის მიერ ლოცვას დაეუფლოს და მოხდეს აი ამ ყურადღებიანი ლოცვიდან უკვე გულისმიერი შინაგანი ლოცვის, რასაც უწოდებენ წმინდა მამები, აი ამის მიღწევა. ამასაც ერთი-ორი სიტყვითაც ვთქვათ, როგორ ამბობენ ამას წმინდა მამები და იცით, როდესაც თქვენ წეგან ახსენეთ, რომ იყო ბევრი ადამიანი პიროვნება, რომელიც იესოს ლოცვას ეწინააღმდეგებოდა, თითქოს ის განსაკუთრებულ ადგილას უნდა თქმულიყო და განსაკუთრებულ პირობებში. ამ აზრის გამოწვევის მიზეზი იყვნენ ადამიანები, რომელიც არასწორად უდგებოდნენ იესოს ლოცვას და ამ არასწორ სულიერ ცხოვრებას და ლოცვის განვითარებას წყალებში მოჰქონდა მათთვის სულიერი ხიბლი. ეს რა მდგომარეობა, როდესაც ადამიანი თვითნებურად წმინდა მამების და მოძღვრის გარეშე თვითნებურად იწყებს ლოცვასთან ლოცვით ღვაწლს. ისე რომ არ იცის ამ ლოცვის განვითარების ეტაპები თვითონ გამოუცდელია, მაგრამ თვით დაჯერებული ამ პარტავნებითა და ქედმაღლობით უდგება ლოცვას იმ მიზნით, რომ სწრაფად მიაღწევს მაღალ სულიერ მდგომარეობას. აი თვითონ განწყობა, ესეთი კადნიერი და თავხედური განწყობა, რომ ლოცვას შეიძლება ადამიანი თვითნებურად დაეუფლოს, ისე რომ არ იკითხოს, არ ისწავლოს, ეს ყველაფერი ძალიან ცუდი შედეგით მთავრდება და მამები გვასწავლიან, რომ ამ საფრთხეს აერიდოს ადამიანი ლოცვის დროს უნდა დაიცვას ორი ესეთი განუხრელი კანი, რომელიც დაიცავს მას ყოველგვარი ხიბლისგან. ჯერ პირველ რიგში შეისწავლოს წმინდა მამათა მოძღვრება როგორია, დაეკითხოს გამოცდილ სულიერ მოძღვრებს და ორი უმნიშვნელოვანესი რამ, ლოცვის დროს უნდა იზრუნოს იმაზე, რომ გონება იყოს მოქცეული ლოცვის სიტყვებში და ლოცვიდან გაქცეული გონება კვლავ დააბრუნოს ლოცვის სიტყვებში და ლოცვა წარმოებდეს როგორც სინანული. სინანულის განცდით უნდა იყოს ლოცვა აღმოცენებული. ერთ-ერთი მამა ესეც ამბობს, რომ ლოცვა ეს არის მათხოვრის დღიური ლუკმის თხოვნა ღვთისად და არა კადნიერება, რომ მაღალ სულიერ საფეხურებზე და ჭვრეტაში მოვიდეს. ამიტომ თვითონ ლოცვის შინაარსის თუ გონება მას დაუკვირდება, თავისთავად წარმოშობს სინანულს. როგორია ეს? უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე ცოდვილი. ესე იგი, ცოდვილი ვარ, უძლური ვარ, დაცემული ვარ, ჩემით წამოდგომა არ შემიძლია, მხოლოდ უფალო შენ შეგიძლია ჩემი გადარჩენა. აი ეს გრძნობა და ეს ფიქრები უნდა იყოს ლოცვის საფუძველი და როგორც მამები ამბობენ, სწორედ ლოცვის პირველი შედეგები, პირველი ნაყოფები სულისათვის, ეს არის ყურადღებიანი ლოცვა, ეს არის საკუთარი ცოდვის ხედვა, სინანულის განცდა, ცრემლი, უღირსების შეგრძნება და შეგრძნება იმისა, რომ თავითვისი ადამიანს გადარჩენა არ შეუძლია მხოლოდ ღვთის ძალით და აი ამ გრძნობებში, ეს გრძნობები თავისთავად სიმდაბლიდან გამომდინარეობს და რაც უფრო მეტად ადამიანი ჭრატის სიმდაბლეში, მით უფრო აღემატება სულიერ ცხოვრებაში. ღვთის თვალში ის უფრო დიდი ხდება და როდესაც უფალი
დაინახავს, რომ ადამიანის სულად არის სიმდაბლე შემოსილი და მას საფრთხე უკვე აღარ ემუქრება იმისა, რომ მაღალი სულიერი მდგომარეობის გამო ის ხიბლში და ამპარტავნებაში ჩავარდეს, აი ამის შემდეგ უკვე შეიძლება უფრო მაღალ საფეხურზე აიყვანოს სული, როგორიც არის ღვთის სიყვარული, როგორიც არის ურყევი რწმენა, როგორიც არის ხედვა ღვთის ჭეშმარიტებისა და ყველაზე უმაღლესი საფეხური, რომელსაც თაობებშიო, როგორც ისააკასური ამბობს 2-3 თუ მიაღწევს, ეს არის ღვთის ნათლის ჭვრეტა, რომელიც ძალიან იშვიათად ეძლევა თვით უდაბნოში მოღვაწე მამებსაც კი და ამიტომ იმ განცდით რომ ჩვენ ახლა დავიწყებთ ლოცვას და უცბად საღვთო ნათლის ჭვრეტას მივაღწევთ, ესეთი განწყობა ლოცვის საწყისში ძალიან სახიფათოა და მავნე ადამიანის. ესე იგი ლოცვის მთავარი საყრდენი და საფუძველი ეს არის სინანული და ყურადღება. ლევან, თქვათ კიდევ იმის შესახებ, აი საფრთხეებზე ვსაუბრობ ჩვენ ლოცვის თუ რა საფრთხეები ახლავს და აი წარმოსახვები. ჩვენ ვიცით რომ კათოლიკურ სამყაროში არის არასწორად განვითარებული ეს ლოცვის ფორმები და თომა აქვინელის სწავლება არსებობს ესეთი რომ ის წარმოსახვებით ესეთი ვიზიონიზმი ქვია ამას, ანუ ვიზუალურად წარმოსახვაში გონებაში ატრიალებს ქრისტეს ცხოვრებას ან რომელიმე წმინდანისა და შემდეგ აი ეს ნებისმიერი ესეთი სული გადმოდის მასში და ეს გახურვებას იწვევს და ამ ადამიანებს ქონია, რომ ეს არის მადლის გამოვლინება სინამდვილეში ეს არის ის ხიბლი, რომელიც აი ამ წარმოსახვითმა, ესეთმა მაქსიმალურმა წარმოსახვებმა მასში გააჩინა და ეს არის ძალიან საფრთხის შემცველი რამ. პრინციპში ჩვენ ძირითადად აი ამ საფრთხეზე ვთქვით, მაგრამ კიდევ თქვათ რა საფრთხეები არსებობს, აი როგორ ეწინააღმდეგება ამ სულს ამპარტავნება, ჩვენი ქედმაღლობა, ჩვენი პატივმოყვარეობა, ხო? აი თავარი პრობლემა ჩვენი რა არის, ხო? სიმდაბლე გვიჭირს ჩვენ. როცა სიმდაბლე გვიჭირს, ხო, ის ადამიანი ფიქრობს ფარისეულად, რომ მისი ლოცვა არის მართლა ლოცვა და ის არ არის როგორც ის სხვა კაცი. და როგორ მოვახერხოთ, რომ აი ამ სიმდაბლეს რაღაცნაირად ჩავეჭიდოთ, დავინახოთ ეს ჩვენ თავში და აი ეს ამპარტავნული რაღაცნაირად გამოძახილი, რომელიც მუდმივად გვაწუხებს ყველა ჩვენთაგანს, ამენაირად დავახშოთ, რომ ეს ლოცვა გახდეს ესეთი შედეგიანი. იგივე შეიძლება ითქვას, ისევე იესოს ლოცვით. რატო? იმიტომ რომ იესოს ამდენიანი ხშირად ამპარტავნებაში ვარდება მას შემდეგ, რაც დაკმაყოფილდება თავისი გარეგნული მოწესრიგებული ცხოვრებით. როგორც წერდა თქვი, თავის დროზე მარხულობს, თავის დროზე ლოცულობს, თავის დროზე აღსარებას ამბობს, ეზიარება და ასე შემდეგ. თუ გონება, ესე ვთქვათ, შთაბეჭდილებებით არის გაფანტული, ვერ იხედება თავის თავში. რა პროცესები მიმდინარეობს, რა ცოდვისმიერი და ნებისმიერი პროცესები მიმდინარეობს მასში. ამიტომ ის ადამიანი, ვინც იესოს ლოცვით არის დაკავებული და ყურადღებით ლოცულობს, სწავლობს ნელ-ნელა მიაპყროს თავისი გონების მზერა საკუთარი გულისკენ, საკუთარი სულისკენ. და იქ ნახულობს, რომ თურმე სათნოებები, რომელსაც ის გარეგნულად აღასრულებს, ამის ქვეშ იმავრება ცოდვა. მაგალითად შეიძლება ვთქვათ, ადამიანი ლოცულობდეს, მაგრამ ამ ყველაფერს აფუძნებდეს პატივმოყვარეობაზე, ამპარტავნებაზე და სხვა მაჩვენებლობაზე და ასე შემდეგ. და აი ეს ხედვა, რომელიც ადამიანს ანიჭებს შინაგანი ცხოვრების სამყაროს ხედვას, ხდება კაცი, რომ მისი გარეგნული სათნოებები საფუძველს იღებს მისი დაგვინძურებული გულით. და სათნოება, რომელიც გარეგნულად სათნოებად ჩანს სინამდვილეში, მისი ძირი არის რომელიმე გაფუჭებული გრძნობა გულისა, ნებისმიერი გრძნობა. და ამიტომ ხედავს რამ რეალობას, კარგავს საკუთარი თავის მიმართულებას, როგორც კარგისა, როგორც კეთილისა, როგორც აღმატებულისა, როგორც კარგი ქრისტიანისა და სწავლობს სინანულს. რეალურად ხდება. აქამდე თუ წმინდა წერილში აქვს საკითხული და მამათა მოძღვრებაში, რომ მას რეალურად არ შეუძლია ნამდვილი ერთი სათნოებაც არ გააჩნია და ჩვენ დილის ლოცვებში ვკითხულობ მაკარი დიდის ლოცვას. რამე თუ არა მიქმნიეს კეთილი წინაშე შენს.
არამედ მიხსენე განსასწრებისგან და იყავ ჩემ შორის. აქამდე თუ მან თეორიულად იცოდა, რომ მარსში არ არის რეალურად არანაირი სათნოება, იესოს ლოცვით ის სწავლობს, რომ რეალურად მართლა არ არის მასში არანაირი სათნოება და ესე სწავლობს სიმდაბლეს. ზოგიერთი ამბობენ, რომ ნებებით შემოსილმა ადამიანმა არ უნდა დაიწყოს იესოს ლოცვა, მაგრამ ამაზე დიდი ხნის წინ უპასუხა ღირსმა პაისი ველიჩკოვსკიმ, რომ ზუსტად რომ დაინახოს ადამიანმა, რომ ის არის ნებებით შემოსილი, უნდა დაიწყოს იესოს ლოცვა, რადგან ერთადერთი იესოს ლოცვა ანიჭებს საკუთარი ცოდვის. მე რამდენადაც მახსოვს, მამაო, იქ აკრძალულია მაღალი საფეხურების ლოცვის სურვილი იმ შემთხვევაში, როცა ადამიანი იმყოფება მძიმე ცოდვებში და აი ამ ცოდვებთან განშორება არსებობს და ამავე დროს უნდა რომ აი რაღაც მაღალ სულიერ და ლოცვით დონეებს მიაღწევს. ნუ ჩვენ აუცილებლად უნდა ეთანხმებოდეს ცხოვრება ლოცვას. თუ ცხოვრებასა და ლოცვას შორის არსებობს განხეთქილება, ანუ ცხოვრება სხვა არასახარებისეული მცნებებით მიმდინარეობს, არამედ სხვა პრინციპებით, ამავე დროს ადამიანი ცდილობს ლოცვის დაუფლებას, ესეთი ადამიანი სულიერად ავადდება და შეიძლება ფსიქიურ აშლობამდეც მივიდეს. ამიტომ როდესაც მამები ამბობენ, ნახავთ, იესოს ლოცვით დაკავებული ადამიანის რაღაცა ფსიქიური პრობლემები შეექმნა, ფსიქიური აშლილობა დაემართა, ეს შედეგი არათავად ლოცვისა, არამედ იმ არასწორი მიდგომისა, რომელსაც ის უფსკული, რომელიც არის მის ცხოვრებასა და ლოცვას შორის. მაგალითად, არ შეიძლება ადამიანი მომაკვდინებლად ცოდვაში იყოს და იესოს ლოცვას ლოცულობდეს იმ განწყობით, რომ დაეუფლოს მაღალ ლოცვას. შეიძლება ესეთი ადამიანი იესოს ლოცვას ლოცულობდეს, ოღონდ იმ ვნებისგან და იმ არასწორი ცხოვრებისგან გასათავისუფლებად, რომელსაც ის დაუპყრია ეს. ამა ლევან, რო შევაჯამოთ ახლა ჩვენი საუბარი და ვეთქვით ჩვენს მენელებს, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ გვაქვს იმის პრეტენზია, რომ იმას გვასწავლოთ ლოცვა, ჩვენ თავად ვსწავლობთ და სწავლის პროცესში ვიმყოფებით, უბრალოდ ამას გადმოგცემთ წმინდა მამებისეულ სწავლობას იესოს ლოცვის შესახებ და ვიცით, რომ ყველა ადამიანისათვის ის არის ძალიან სასარგებლო. ადამიანის ცხოვრებაში ლოცვას უკავია ცენტრალური ადგილი, ასე უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, თუ გსურს ჩვენ ღმერთთან ცოცხალი ესეთი ორგანული კავშირის დამყარება და ამის შემდეგ საჭიროა ესე იგი ეტაპობრივად ნელ-ნელა გადავიდეთ აი ამ საქმეზე, რასაც შინაგანი ღვაწლი ქვია. თუმცა მას გააჩნია თავისი საფეხურები, თავისი შედეგებით იმ პირველივე საფეხურებზე, რომელიც შემდეგ უკვე თავის ნაყოფს გამოიღებს. აი რა არის ეს ნაყოფი, მამაო, რო ვთქვათ, რას შედეგებს იძლევა ბოლოს ლოცვა და ადამიანში როგორი სულიერი ფერისცვალება ხდება. როგორც წეგან თქვით, ლოცვის ყველაზე უმაღლესი საფეხური, რომელსაც წმინდა მამები აღწერენ, ეს არის ღვთაებრივი ნათლის, უქმნელი ნათლის ჭვრეტა, რომელსაც ძალიან იშვიათად მიაღწევს ადამიანი. რა თქმა უნდა, ჩვენ პრეტენზია ამ სიმაღლის დაპყრობის არ უნდა გქონდეს და არ უნდა გაგვეჭდეს, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი რამე უნდა ვახსენოთ, რომ იესოს ლოცვას, მას პრაქტიკულს აღსრულებულს ადამიანის რწმენა, რომელიც მხოლოდ გონებაშია, როგორც თეოფანი დაყოლებული ამბობს, ეს რწმენა გადააქვს ადამიანის გულში. ანუ უფრო ღრმას და რეალურს ხდის. ანუ ჩვენ თუ ამბობთ, რომ ღმერთი გვიყვარს და ეს მხოლოდ შეიძლება იყოს სპირით გამოთქმული და გონებიდან გამოთქმული აზრი იყოს და გული ამგზნობას არ ეთანხმებოდეს, სწორად წარმოებულ იესოს ლოცვას შეუძლია ეს სიყვარული მხოლოდ იმით გამოთქმული გულში ჩაიტანოს და რწმენა და სარწმუნოება ადამიანის შინაგანი ცხოვრების რეალობად აქციოს. ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი. ერთი ბერი მეუბნებოდა მამა იოანე კრისტიანკინთან დავდიოდიო და როდესაც უყებოდიო ჩემს სულიერი ცხოვრების შესახებო, ის მეუბნებოდა, რომ შეიძლება ყველაფრით კმაყოფილი იყოს საკუთარი თავისა გარდა ერთისა. და რა არის ეს ერთიოდა? აკლია ღვთის სიყვარული და ადამიანების სიყვარული. ეს არის სათნოებათა თავი. თუ მაშინ ნაკლებანი ხარ, ესე იგი ყველაფერში ნაკლებანი ხარ. და აი სწორედ ლოცვას, სწორად წარმოებულ ლოცვას შეუძლია ასწავლოს ადამიანს ნამდვილი და ჭეშმარიტი სიყვარული მთელი არსებით ღვთისა და სიყვარული საკუთარი მოყვასისა. და მე მგონი ამაზე დიდი ნაყოფი არ შეიძლება არსებობს. სიყვარული არის გვირგვინი ყველა საქმეებისა და ყველაზე მეტად ეს გვაკლია და ზუსტად ამას უნდა ვითხოვდეთ. როგორმე ვისწავლოთ ერთმანეთისა და ღვთის სიყვარული.
დიდი მადლობა, ლევან, აი ამ საინტერესო საუბრებისთვის. ღმერთმა მოგცეს ჭეშმარიტი ლოცვის ნიჭი ყველა ჩვენთაგანს სრულიად მართლმადიდებულ სამყაროს, ვინაიდან ნამდვილად ლოცვა შეუძლია გადარჩენა ადამიანისა და ცხონება, თუ ის მართლაც სწორად წარიმართება მის სულიერ ცხოვრებაში. დაგლოცოთ და გადახაროთ ღმერთმა. ამინ.